გამარჯობა ბიჭებო, მოვედით. ისეთი რთული ვარჯიში გვქონდა. ზაკ, არ უნდა შემეგებო? გამარჯობა. ვინც არ იცით, ეს მერია. ხო, მერი დაგვიბრუნდა, მაგარია. ისე ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ. ერთმანეთს იცნობთ? ეგ როგორ? ხო, გოგოებო, უკვე სადღაც შევხვდით. რატომ სხეთხართ წრეში? რამე ხომ არ თამაშობთ? არა, ახლა ვაპირებთ თამაშის დაწყებას. თქვენ მოსვლას ველოდებოდით. არ გინდათ სურვილებზე ვითამაშოთ. თუ ლაჩრები ხართ? სიმართლე რომ ვთქვათ, ეგ თამაში მოდაში აღარ არის, ძალიან ბევრჯერ ვითამაშეთ. ხო, რაღაც 20 ჯერ მაინც. გოგოებო, ჩუმად, ეს არ არის შემთხვევითი. რა ხდება? მოკლედ, გოგოებო, ჩვენ აღარ გენდობთ. ჩვენ გვინდა რომ სურვილებზე ვითამაშოთ. ხო, კოცნის სურვილებზე. თანახმა ხართ? რას გულისხმობთ არ გვენდობით? ჯანდაბა ზაკატ, ხომ ვისაუბრეთ კოცნაზე? გოგოებო, მე პრობლემა არ მაქვს ვითამაშოთ. შეიძლება ამაში მონაწილეობა არ მივიღო? გოგოებო, ან ეთამაშებით ჩემს ძმებს, ან წახვალთ აქედან. ზიპ, სალინა სიმართლეს გეუბნებათ. არ ვთამაშობთ ან ჩვენ შორის ყველაფერი მორჩა. გასაგებია, ეს ყველაფერი მატარებლის გამო ხდება, არა? უნდა განვიხილოთ, გოგოებო. არ დაგთანხმდებიან ზაკატ, ხომ გითხრა რომ კნოპა შენი ღირსი არ არის? არა, ახლა ყველაფერს ვნახავთ. გოგოებო, რის გაკეთებას ცდილობენ? ზიპთან მხოლოდ ერთი კოცნა დამრჩა. მე ზაკატთან სამი, მაგრამ მათთან ყოფნა თუ გვინდა უნდა დავთანხმდეთ. ჯანდაბა, როგორი საშიშია.